ახალგაზრდებს დღევანდელ ცხოვრებაში ნაკლებად აინტერესებთ ეს კულტურა, კულტურის განვითარება. მინდა რომ დღევანდელმა ახალგაზრდებმა მიაღწიონ იმდენს, რამდენსაც ვერ მიაღწიეს მაგალითად წინა თაობამ. მინდა რომ თეატრში ბევრმა იაროს, მიიღონ რა ის შინაგანი ესე ვთქვათ, ემოციებით დაიტვირთონ და გამოცდილება მიიღონ ცხოვრებისეული. მსახიობისთვის პირველ რიგში მაყურებელია და შემდეგ ესე რომ ვთქვათ, სხვა დანარჩენი. ნუ ეხლა პარტერში თუ არ ზის არავინ და არ უსმენს მსახიობს და არ უყურებს არავინ, მსახიობიც ესე რომ ვთქვათ, ითრგუნება და რჩება ერთ დონეზე.